ბარიკადების წინ ქაოსი და მოზღვავებული ადრენალინი, სპორტული მანქანების ხმაური, დამწვარი საბურავების სუნი, გულშემატკივრებით სავსე მოედანი. როგორც წესი, ეს დრიფტის ჩემპიონატის თამდები მოვლენებია, თუმცა 2020 წელს ყველაფერი სხვანაირად ხდება. Დღეს დრიფტის ჩემპიონატისთვის უჩვეულო სიჩუმე და სიცარიელეა. მონაწილეები პირველობისთვის მაყურებლების გარეშე იბრძოლებენ, თუმცა აქაურობას მანქანის ძრავები აახმაურებენ. დღეს ჩემპიონატის მეორე ეტაპი ტარდება დიდგორზე, იქამდე კი ჩვენ ტრასას მოვსინჯავთ. Პროფესიონალი მრბოლელები და ორგანიზატორები აღნიშნავენ, დიდგორის ველზე, ზღვის დონიდან დაახლოებით 1500 მეტრ სიმაღლეზე, რბოლა გაცილებით რთულია. ეს აგრესიული მარტივ გამოი მითუმეტეს წინადღის ნაწვიმარი და გზაზე მოფანტული მთის მტვერი მათთვის დიდ დაბრკოლებას ქმნის. იმის გამო, რომ მონაწილეებისთვის ეს გზა უცხოა, გამარჯვებაც იმაზეა დამოკიდებული, ვინ უკეთ აუღებს ალღოს. როგორც ჩანს, ჩემპიონობისთვის მათ დიდი ძალისხმევა დაჭირდებათ. ტრასა ცოტა რთული არის, მაგრამ შესაძლებელია უფრო და უფრო კარგად დავხვეწო და გავიაროთ. ნახოთ, არ ვიცი, შეჯიბრი იწყება. ეხლა იმედი მაქვს, რომ ყველაფერი კარგად ჩაიქოს. 700 ცხენით და ნოდოკოდუა 900 ცხენით საკმაოდ ეფექტურად გადის ზონას, რა თქმა უნდა. თაში ვარ, ესეთ რბოლა არ ყოფილა აქამდე საქართველოში. ეს ახალი ხილი მაინც გვაძლევს იმ საშუალებას, რომ ჩვენი მაქსიმუმი გამოვალინოთ. საკმაოდ უჩვეულოა ეს ჩვენთვის, ვინაიდან მიჩეული ვართ საკმაოდ ხალხმრავალ ღონისძიებებს. ჩვენ ყველაფერს ამას ვაჩვენებთ ლაივსტრიმის საშუალებით და კარგ სანახაობას აჩვენებენ, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია. გუშინ ასევე ჰქონდა გარბენები, იგივეა ის ავტომობილიც გაზიანდა. მომენტში მოხდა კლასიკური შეჯახება. COVID-19 პანდემიის გამო დრიფტის ჩემპიონატის მეორე ეტაპი განსხვავებული ფორმატით მიმდინარეობს. მთავარი ღერძი, გულშემატკივარი, შეჯიბრს ლაივსტრიმის საშუალებით ადევნებს თვალს. მონაწილეებს კი ქართველი და უკრაინელი ჟიურის წევრები დისტანციურად აფასებენ. ესაც მე მგონი მიწვდა გადაწყობა ზონაში, კორექციები, შიდა ტრაექტორია და კონტაქტი. დაზიანებული მანქანების და სახიფათო მომენტების მიუხედავად, დრიფტის ჩემპიონატის მეორე ეტაპმა დიდგორის ველზე წარმატებით ჩაიარა. მეორე ეტაპის გამარჯვებული მევლუდ მელაძეა. ჩემპიონობისთვის ბრძოლა აქ არ სრულდება. ორგანიზატორები მესამე ეტაპის ჩატარებასაც გეგმავენ.